მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ გადავიღებთ შუა უბნის მეოთხე ეპიზოდს. დიდ ბოდიშს გიხდით, დიდი ხანი მოგვიწია ამ ძალიან. მოზადება, ამიტომ დღეს გადავიღეთ და შემდეგი მეხუთე ეპიზოდი გვირდებით რომ მალე დაიდება. ეხლა როგორც ხედავთ, ჩემ მეგობარ ხუიჩიკოს ახალი სკინი აქვს. ხუიჩიკო, არმორი მოიძერი. ვა ნახოთ ხალხს რა სკინი გაქვს. დაი. და დაწერეთ კომენტარებში 10-დან რამდენს დაუწერთ ამ სკინს. ხო, ახლა გავიკეთო უკან არმორი თორე. კაი, ხუჭიკო, წახან როგორც დავინახეთ, ეგერ ქალაქი მოჩანს, ახალი ქალაქი, ხო. მოვედით როგორც იქნა. მოიცა ჩემი ბილეთით ბინოკლით კარგა გავიხედ. ოპა, წამოვი, ეხლა დავიწერთ ჯობია. დაიწამო. წავიდე. რაღაც უცხო ქალაქია, ძალიან ხო. სხვანაირად შემოღობილი და შესასვლელი ბიჭ, ულამაზესია. ჯუნგლებში ხომ არ შევდივართ რა? არ ვიცი რა, ლამაზი შესასვლელი აქვს რა. ხო. შუქებს ხედავ. მილიონ. გაიწიე. მილიონ შუქს ხედავ. ო რა მაგარი შესასვლელი აქვს. ბიჭო, ეს ქალაქია თუ სოფელი? არ ვიცი, სოფელს გავს. ეს რა თამაშია? ჯერ არ გვინდა მისვლა, აი, მოდი მერთან მივიდეთ. მერია რომელი? ესა? მოიცა. არა, ეს ბინებია. მერია, აი ეს. მერია. წამო აბა ვიდეთ მერთან. რა ხდება? მერიის შესასვლელი კი არა. ეს გიშვებს. გამარჯობათ მერი, ჩვენ ვართ ახალი სტუმრები. ბილეთი მოვიგეთ და ესეთ ჩვენს მერს უნდა ეთქვა თქვენთვის, რომ ჩვენ მოვდიოდით. კი. ხო. მართლა? აია და აქ როგორი ვალუტა ერთი მაინტერესებს. აქ ბატონებო გოლდია ვალუტაში, ერთი დაემონტი შეგიძლიათ გადაცვალოთ 5 გოლდში. ბიჭო, რა. აუ ძმა, მე დაიმონდების წამოღება დამავიწყდა. შენ წამოიღე? კი, ერთი სტაკი. კიდე კაი. მერე ნახევარი მომერა. კაი. კაი. ბიჭო, კაი, ეხლა აქ როგორც ვნახეთ, დიდი ბინა იყო, სახლები იმდენათი არ ჩანს და ამო დავათვალიეროთ. ერთ წუთი ველაპარაკები. როგორც ჩანს, ბინაა ხო აქ საცხოვრებელი ადგილი? კი. კაი, წავალ ჩვენ დავათვალიერებთ. წამო. ო 32-ის დამიგდე მერე. ხო. ო ერთ წუთი კაცი ბინაში არ გინდა შესვლა? აბა. ეს რა მაგარი თამაშია. აა. ეს რა არის? დროშობანაა ბიჭო. ე. ეს ბატონო, ეს დროშობანაა ხო? კი, ეს დროშობანაა, დროშობანის წესები არის ასეთი. ორივე მხარეს არის თითო-თითო დროშა, მეორე ერთ მხარეს არის წითელი დროშა, მეორე მხარეს არის ლურჯი დროშა. და ვინც პირველი გადაიტანს იმ ერთ დროშას, სა გამარჯვება. ვა, კაია. აბა დავათვალიეროთ პირველი ადგილი, მეორე ადგილი. ეს რანაირი არმორია? არ ვიცი რა, წამო შოფიც ვნახოთ. შოპი კი არა, ჯერ ბინა ვნახოთ. აი. ზდრაროვა, ზდრაროვა, ზდაროვა. აუ, ესა პრობლემა ხომ არა გაქვს, ბინები რო დავათვალიეროთ? არაო, წამო. მოდი, პირველი ნომერი ეს არის. ხო. ბიჭო, პატარა ბინაა და კაი ბინაა. წამო არ ცხობიც ვნახოთ, ეს არ მომეწყობს. ოიმე, მოდი. გაიწიე ხლა აქედან. ე! ეს გაიწიე. წითელი. ეს შედარებით დიდია. ეს რო კაია. კაი. ვა კაიო. აქ ესეც კაია, მაგრამ მეორე ნომერი მირჩევნია მე ამას. უი, გასასვლელი ყოფილა, წამო, აბა მაღლა ბინები. წამო. ბიჭო, ესე რა? მეუბნევა და სიურპრიზი დაგხვდებათო რა. და ჩემი ნომერი. ლუკას ნომერი. შევიდეთ რა, ხუჩიკოს ნომერი. აუ, მოიცა ჯერ ჩემ ნომერში. არ ვიცი, რა ლამაზია. შენი კი არა, ჩემი უნდა ნახო. ეს რა არის? აუ, უი, ვიცი ეს უკვე რაც არის. აქეთ მე აივანიც მაქვს, შენ არა გაქვს. ეს რა არის? უი დედა. აქედან პირდაპირ თამაშს უყურებ. ვიღაცები რო ითამაშებენ. არ მინდა. ვაიმე, მერე რა, ისედაც არის. შენი ბინაც უნდა ვნახო. ვა, ბიჭო, რა ლამაზია შენი. უი, აქაც ყოფილა გასახედი, აქედან უფრო კარგად დავინახავ. ჩემი ბინიდან პირდაპირ მაქვს ბიჭო გასახედი. კაი, ძალიან კარგი ბინაა, კარგა მორთული ყველაფერი. ცოტა შეხედე, რა ჩამოვა. აი, მეორე სართულზეც არის აივანი. აბა. აი. უ. არა, ჩემი სართულიდან ჯობია. აქედან არა, უმაღლიდან უფრო ჩანს. როს ჩომკე. ის ჩვენი ბინებია, ხო? რანაირი ხმა? ბიჭო, ეს კაცი ცუდად ხომ არ არის? რა თქვით? არაფერი! გამოიკეცი ბიჭო, გამოიკეცი. არ გამოგვეკიდოს. ეს მოიცა, რა ლამაზი შობიები, პატარა და ეს არის ლამაზი. ეს რა არმორია? ეს რანაირი არმორია? ჩვენთან არ არის ესეთი არმორი, რისი არმორია? მოკლედ, ეს არის ქოფერის არმორი. და იცით რა მაინტერესებს? ანუ ემას იყიდი დაიმუნდით თუ ოქროთ? ესენი იყვება ოქროთი და შენ შეგიძლია პომპში გადაცალო და მერე მოხვდე და იყიდე. ვა, კაი, წამო აბა. ცხადდება! როიძახი ცხადდებაო ხო უნდა დაიძახო რა ცხადდება? დროშობანაა ხო ეს? კი, დროშობანა. ხელით ხო უნდა გადავაგდოთ აქ დროშობანაზე. კი. კაი, წითელი მხარე ჩემია და 1 აბა, დაბრუნდი უკან თავიდან ერთი. 1 2 3. ხაზზე ვდგავარ. შეგიძლია გაინძე, უბრალოდ ჩემ მხარეს ხარ. ხაზზე ორივე შეგიძლია. აუ, როგორ წამოვიდე ხა. ვა, ხის როგორ ავიღო მერე. დაგიჭირა. ხაზზე ვიყავი. 1 2. აუ აი, ძმა შანსი არ აქვს. ჩემ მხარეს მომიყვა. ჩემ მხარეს ვიყავი. გადმოდიოდი. არა, გადი. შენს მხარეს ხარ რა გადი. აუ, კაი ძმა, გამოიარე ხო, უინტერესო გამოდის ესე. შენ გამოიარე. მაგარი საჩუქრებია და მე მინდა აღება. კაი ბიჭო. არა. ეგ დამიგდე ეგ. დამიგდე. ორი და მე ადგილი დავემოძრევი. 1 2. გადავდივარ. ავიღე. უკვე ავიღე. მერე რა? უნდა გადაიტანო და ჩავდე უკვე ჩემს მხარეს. აი, გდე 1-0. კაი, ორამდე იყოს გასვლა. არა, ერთამდეო. კაი. ჰა, დაიბრუნე ეს დროშა და აბრუნე იქეთ. ჩვენ დავბრუნებ. კაი, მეორე ადგილი ეს არის ხო? აა, ნაცრისფერი. აი, ერთი სტაკი ოქრო. კაი, ერთი სტაკი ოქრო. ჩესპლეითი. ბიჭო, რა გაიხმალია. ვა, უჩიკო. დაგიხა. ვა, ეს რამდენი ყავის ჩესპლეითი მაქვს, მაგრამ არ მინდა. ყავის ჩესპლეითი მოგცე? მოიცა ერთი წუთი. არ მინდა. აიღე. 32 ხო? გიგა, წამოხო. თან გადავცვლი და წავედი, უნდა ვიყიდო მერე. ერთი სტაკი ის უკვე მაქვს ოქრო. ზდაროვა ბანკირი. რა დამიკეტე კა. გაჩერ. ვერ გაჩერდი. მოიცა 1 დაიმონდი 5 გოლდი. ვიღებ, ან 16 დაიმონდად რამდენი ის მომივანე და 10 ჰა და 30 ავიღებ. ვიყო 10 დავუგდე. კაი, მე ავიღე უკვე, წავედი უნდა ვიყიდო. ჩაგიდებ 16 დაიმონდს. ზდაროვა ბრატ, რა შვები როგორ ახარ წენა გინახება რომ მაინც. აი, კაროჩე, მე მინდა ეხლა შარვალი მინდა. და ბაჩიები და ქუდი. აუ ეს უკვე ყირულობს. შარვალი, ბაჩიები და ქუდი. რა ღირს ეხლა 4-ვე ერთად. ქუდი 10, შარვალი 25, 15, 15, 5, სო, 10, 40, 50 მაქვს შენზე მოსაცემი. ცოტა ხომ ახალნე, კი კაცო. აი ამაში გადა. სო ძლივს დავითვალე, ვაიმე, გამოვედი ახლა ბანკიდან. აგე 50 შენი. და მოიცა ეხლა ნაჯახზე და წერაქვზე მეყოფა ლაფად. ო, ლაფად კაც იყიდება ბიჭო აქ. ლაფად გარაჟი გინდა ჯერ. რავი, იქნება და დაგვჭირდეს რამეში. კაი, 20 ცალს ჩაგიდებ ეხლა. მოკლედ, მთლიანი არმონი მინდა, რომ შევიცვალო. ამას ავიღებ 30 მივუმატოთ 10 40 და 40 მივუმატოთ მერე. ხო, 55 დაიმონდი. ნაჯახი და წერაქვი ავიღე. ფული მოგეცი. ბიჭო, ჯაჭვის მეცვას თუ სულ კოპერში ვიყო? მე სულ კოპერში უნდა ვიყო. მოკლედ, სად არის ეს 55 დაიმონდი? ეს დაიდე მაგ. და არა, ესენი არა, აი აქ არის. მეც სულ კოპერში ვიქნები მაშინ და ამ ჯაჭვს შევინახავ. არა, ეს არა. ეს და ეს. კაროჩე მე მაგრა ვარ მოხდილი. აუ, ერთი წუთი რაღაცა. ნახე. ხო. კაი. მე ბინაში ავალ ორ წუთს დავლაგდები და გამოვალ მერე. ეგ აქ ჩავდე ყველაფერს რაც ზედმეტი. ხო, მეც ავალ ჩემი იმაში. აგე ქუდი, ფეხსაცმელი, ამდენი ჩესტპლეიტი რა თმინდა არ ვიცი. მოიცა ახლა დამელოდე უცბად იმას, თქვენ რაღაცებს ჩავალაგებ, პლანწა და სო. მოიცა მეც ჯერ არ გავდივარ. ჩემ ძველ არმორს დავკიდებ აგერ, დასაკიდი აქ ჩემსას. კაზაკი რაღაცები არ მინდა, ამიტომ ხო, ესენი მექნება. ხუჭება ჩემს ბინაში გადმოდი ნახე რა ლამაზად არის. ესა. ვიცი უკვე ნახე. არა რომ მოკვდები ამ ქალაქში გაჩნდები ისევ. და დავიწყოთ ახლა მგონი. კაი, მე დავდებ 10 გოლდს. შენ 10 უნდა დადო. და გამარჯვებული უნდა მისცე. 2 დაიმონდს დავდებ, რადგან 1 დაიმონდი 5 გოლდია. არა, 10 გოლდი დადებ დავინაწე. კაი ხო. კაი. მოიცა ხაზი. ეს ოთხკუთხედიან თავიდან ბოლომდე ეს ადგილია. მე აგე დავდგები. დადექი ეგერ ერთიანათის წინ ვდგავართ. მოიცა ეს ადგილას გავუმართოთ თუ აქ იყოს. არა, აგე რა. დადექი შენ იქეთა კუთხეში. 1 2 3. ჩაქრეს, აუ, დებილი ხარ! შედებილო დაწვა. მირიამ არ გაიგოს მალე. მალე ბიჭო, მოიცა. აუ. ჩააქრეთ ბიჭო დროზე. აი, კაი. ვახ, მეგობრებო, ჩვენ ამას ჩავაქრობ და დაგიბრუნდები. ისა, მეგობრებო, როგორც ხედავთ, კედელი სახლ მდგომარეობაშია. არ დამწვარა. ვა, წვიმა ეხლა წამოვიდა, მაგამდე წამოსულიყო ჩაგიქრო ის ცეცხლი. ამ ცეცხლის გამო და ამ კედელის გამო მერიმ დაგვსაჯა. კი. და ეს კედელი უნდა გვეშენებინოს დღეს. ხო. და ამის გამო მთავრდება ეს ვიდეო. ეს ვიდეო მაგიტომ მთავრდება და გემშვიდობებით. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე და რაც მთავარია, არ დაგავიწყდეს ვიდეოს გამოწერა და დალაიქება. გაჩერდით ოღონდ ჯერ არ დაგვიმთავრებია მეხუთე ეპიზოდი, თუ ეს ვიდეო აბა 5 ლაიქზე მეხუთე ეპიზოდი ხვალვე გამოვა. ხო. აბა ჰეთ და აბა ნახვამდის.